მადლობელი ვარ რომ მოგვეცა შანსი სამცხე ჯავახეთის მოსახლეობას წარუდგინოთ ჩვენი ტექნიკა წარმოდგენილია ჩვენი დატრენინგებული მენეჯერები რომლებიც გასცემენ როგორც ტექნიკასთან დაკავშირებით ასევე დაფინანსების სახელმწიფო ხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში რომელიც ეკუთვნის სასოფლო სამეურნეო კოოპერატივებს და შეუძლიათ ამ ხარდაჭერის ფარგლებში გარკვეულ შეღავათიან ფასებში შეიძინონ აღნიშნული ტექნიკა ASP გრუპი 2001 წლიდან გახლავთ აღნიშნულ ბაზარზე კომპანია წარმოდგენილი არის როგორც საავტომობილო სპეცტექნიკის, ასევე სამშენებლო ტექნიკის და სასოფლო სამეურნეო ტექნიკის მიმწოდებლად ჩვენს ბაზარზე, ასევე სერვისების წარმოების კუთხით. დიდი მადლობა მინდა მოუხადო ადგილობრივ ხელისუფლებას ხარდაჭერისათვის და მოუწოდო მოსახლეობას, რომ რაც შეიძლება მეტი დაინტერესება გამოიჩინონ და მობრძანდნენ, გვეწვიონ. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის რომ გავუადვილოთ ფერმერებს, გლეხებს ის სამუშაო პროცესი შეუქმნათ კომფორტული გარემო და მათზე მორგებული სრული სერვისი. რადგან ჩვენი პროდუქცია, რასაც ვთავაზობთ ამ ეტაპზე, ეს მოიცავს არამხოლოდ ახალ ექსპლუატაციაში არმყოფ ტრაქტორებს, არამედ მის სერვისულ დახმარებასაც. შესაბამისად, ფიქრობთ უახლოეს პერიოდში დაემატოს ერთ-ერთი მაღაზია, კონკრეტულად ახალციხეში, თავის სერვის ჯგუფთან ერთად, რომელიც მოემსახურება სამცხე-ჯავახეთში არსებულ ტექნიკას საჭიროების შემთხვევაში. გაზრდილი მოთხოვნის და გამო მარტის თვეში დაახლოებით 70 ინვოისი გამოიწერა მარტო ახალციხის და ახალქალაქის მიმართულებით. შესაბამისად 10 დღის წინ დავგეგმეთ ტური, რომელიც მოიცავს სამ დღეს. ეს არის ახალქალაქი, ახალციხე, ახალქალაქი და ნინოწმინდა. წარმოდგენილია ჩვენი სასოფლო სამეურნეო ტექნიკა რამდენიმე აგრეგატის თანხლებით, მაგრამ ეს არ არის ის სრული სურათი, რასაც ASP გრუპის თავოსობს ჩვენს მომხმარებელს. ჩვენთან შეგვიძლიათ შეიძინოთ 35 ცხენისალიდან 100 ცხენისალის ფარგლებში, რომელიც ყავს ადგილზე, რაც შეეხება უფრო მაღალი ცხენისალის ტრაქტორებს, შეკვეთით ხდება, ჩამოდის უახლოეს პერიოდში. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ კომფორტული იყოს ეს ყველაფერი თვითონ გლეხებისთვის, რომლებიც შრომობენ. რაც შეეხება ახალქალაქში შეხვედრას, იგეგმება მსგავსი ტიპის შეხვედრა, დემო შოუ, რამდენიმე აგრეგატს გამოვცდით. ნინოწმინდაში უკვე კონცერტიც იგეგმება, ადგილობრივი ფოლკლორული და მოცეკვავების ჯგუფები გამოვლენ. Dit malbas moaxsenit ASPI grupis წარმომადგენლობას, რომელმაც დღეს ჩამოიტანეს ტექნიკა, გაგვაცნეს ეს ძალიან სასიხარულოა. აი, სოფელს ფერმერს გლეხს შეიძლება ეს ტექნიკა, რომელიც ახლა არის წარმოდგენილი კომპანიას ყავს ჩამოყვანილი მექანიზაცია. რითაც დაინტერესებული არიან ფერმერები, რათა გაზარდონ თავიანთი მოსავალი და მოახდინონ თავიანთი სოციალური და ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. მათ არ აქვს საშუალება ადგილზე წავიდნენ თბილისში, სადაც არის სათავო ოფისები, შეხვდნენ იქ თავი ოფის ჯგუფების ხელმძღვანელებს და შეძლონ მათი მოყვანა. მაგრამ დღეს შესევთ უნარი ადგილზე დაელაპარაკონ, გაეცნონ ტექნიკას და სურვილი შემთხვევაში გააფორმონ ხელშეკრულება და მოახდინონ მისი შეძენა. მოგეხსენებათ, ნინოწმინდის მუნიციპალიტეტი არის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა არის დაკავებული სოფლის მეურნეობის განვითარებით და ძირითადი მოსახლეობის საქმიანობა ემყარება ზუსტად სოფლის მეურნეობაზე. ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღის ღონისძიება იმის თვალსაზრისით, რომ დღეს პირველად სხვათა შორის ჩვენ გვეწვია კომპანია ASP ჯგუფმა, რომელმაც წარადგინა სასოფლო სამეურნეო ტექნიკა. დაინტერესებული მხარეები, პირები, მოსახლეობა, ყველა მთელი მუნიციპალიტეტის მასშტაბზე იყო და მასშტაბით იყო გავრცელებული ინფორმაცია და დღეს როგორც ხედავთ, დაინტერესებული პირები თვითონ ათვალიერებენ ამ ტექნიკას და დაინტერესების შემთხვევაში შეუძლია თვითონ მიმართონ კომპანიას შეძენისათვის, გამოყენებისათვის, შემდგომი, რა თქმა უნდა, თავიანთი საქმიანობის განხორციელებისათვის.